მწერლების უმეტესობა ახალ წელს. ეს არის 31 დეკემბერი, შუადღის 3 საათი. ესე მომივით მიდიან საჭმელებით, როგორც პიკნიკზე, ოპერის წინ. ესე იკავებენ ადგილს, უამრავი ადამიანია. ზოგი მოდის გამთენიისას კარვებით. კარვები არის პარკში განწყობილი, სადაც ჩვენ ვერ შევედით ხალხო მრავლობის გამო. ესე კარვებით მოდიან საჭმელებით დილით გამთენიისას. ადგილი დაიკავონ და ფეიერვერკებს უყურონ, გადაიღონ ლამაზი ვიდეოები და სურათები. უჩელუშვებენ ფეიერვერკებს 19 საათზე, რომელიც არის პატარა შედარებით, და მეორე 12 საათზე მთავარი ფეიერვერკი, რომელიც არის ძალიან დიდი, დიდხნიანი და ძალიან ლამაზი. ჩვენ სამწუხაროდ მეორე დღეს ფრენა ქონდათ და 12 საათიან სვირდავეს წარით, ძალიან დახლულები ვიყავით. 3 საათიდან გამოსულები ველოდებოდ ფეიერვერკებს, ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ 9 საათზე 9 საათიანი სმერი დაგვეტოვებინა და წასულიყავით დასაძინებლად. წესით ზაფხულია, მაგრამ დღეს გავგომართლა, სიცხე არ იყო, ძალიან კარგი ამინდი იყო, ცოტა წამოწმწყლა კიდევაც, მაგრამ ალბათ სიცხეს სჯობდა, მათგან აქ ზაფხულია და ძალიან ძალიან ცხელა, როცა მზე არის. ამიტომაც ავსტრალიელები 1 იანვარს უმეტესად პლაჟზე ხვდებიან თავის ოჯახთან ერთად. მწვადებს წვავენ და რაღაც თამაშობენ. გემოები შემოდიოდნენ სიგნალებით, მაგრამ რამეებს ვხედავთ, რა ხდებოდა. კონცერტი რა ყოფილიყო, ალბათ უკეთესი იქნებოდა. ჩვენის მხარეს მრავალი არაფერი არც კონცერტი ხდებოდა, არაფერი არ ხდებოდა. რაც იქითაც უბრალოდ თავს მართავდნენ ხალხი, ვისაც კომპენსატა კლობენ. ესეც ჩვენი ფეიერვერკი.
მეგონა 9 საათზე მხოლოდ ჩვენ დავთვალდით და ჩვენ წამოვიდოდით სახლში დასაცინებლად. მაგრამ სამდენი ხალხიც მოვა სახლში მიდის 9 საათიანი ფეიერვერკების შემდეგ. და ჩვენ უნდა გავიგნოთ სახლამდე გზამ. აი სასწრაფო ცოტათ რო ვინ გახდეს ამდენ ხალხში. ეს ისე ყორელიორი პოლიციაც თავის ცხენებით არეგულირებს გზას. საყვარლები, ის 12 საათიანი ფეიერვერკი სახლში გამიმართეს, სახლის ფანჯრებთან მომწყეს მეზობლებმა.